მოგესალმებით, მეგობრებო, ყოველ დღეს მე წარმოგვიდგენ CSGO Wingman 1000-დან ერთად. გამარჯობა საზოგადოებას. ესე იგი, დღეს გადავწყვიტე რომ ეთამაშა ტრეინზე, თუ გეთამაშა, რა ვიცი. ვა, ვიცოდი მაგამ. ვა, ეგრევე მეც რა. გაგვიხა. მოვიდა. გამიშვი. არა. აი. ვა. ხო, რას ვამბობდით ახლა რა, მეგობრებო, რომ სანამ ვიდეოს დავიწყებდით. ხო, სლინკი აღწერაშია. ხო, სანამ ვიდეოს დავიწყებდით, 1000 ლინკის არხის ლინკი აღწერაშია. გადადით, გამოიწერეთ მაგის არხი, ძალიან მთხოვდა და მაგიტო ვიწერთ ახლა ვიდეოს, რომ გაოპიროთ და მთელი ფურფოსი ის არის, რომ გაოპიროთ ახლა და თაკა. წავედით ახლა და უნდა მოვიდეთ აკავშე რა. რესპ. Nice. Very nice. Thank you, man. You can come on, keep it working. Ho. Shame on the order. Okay. Okay, I'm order. Shame. Wow. Sadar. I'm going to go to the house. I'm going to go to the house. Chu. ვაა! ბიჭო, არ გული ახლა ჩეთერობს, ან იბუსტება რა ვიღაცა რომელიაცა აქედან. კარგად ისვის მას. მე და ფოიდრონ გოდს. არა, ბრატ, იბუსტებიან. ერთი იბუსტება აღიარე. სმურ მეთქი, სმურ რა არის? ჩაცაი. სმურ ფუ. მე ხარ. სადად? არ შეიძლება ხედა. აჰა, შენის. უკვე არ დაგადგეთ ხილად? ხო და უკან იყურო მას. უკანა. ხო? უკანა. ფლეში. გამო, გამო, გამო. ვაუ. ხო, ეხა ხო დააფიქრეთ ეხა რა კაი მომენტი იყო ეხა და ასევე მეგობრებო. ალაიქებთ ახლა ვიდეოს უეჭველიან. დაალე მართლა. ეს ლინკი აღწერაშია. ბიჭო, ამან გამიჭ. არაფერს. უკვე არ დავარდი მთლად. უკვე ნარენ მე მგონი. ვა, მომიხარ, მომიხარ. ვა. უკვე ნარი ორივე. მანდარი ორივე მთლად. აი ვარ ვიცი, გაიხარე. რაღაცა წაცუნო სხვა. გადავა. კაჩო რა ანსობ. კაჩო რა? ანსობ. ანსობ რა არის? ანსობ. აქ არის, აქ არის. მე მოვასწრო. მიშველი. სად არის? აკ 80 დავარდი. აუ, არ უნდა დაგეკარგა იგი შეიარაღი რა. აუ, ჩემი კომპიუტერი შიგულის მარტოვი იყო. აუ, სპოილერი მესროლა მოიცა. კრუჩიტელ. კრუჩიტელი მომარტყა. აუ, პე იქნება ერთი. აქ არის. ორივე? ვა, თხილეთ. გავარტყერც. აია. აი რა кай ტიმპლეი იყო. მაგას გავარტყე ფეხში და მეორეს კიდე. მეგობრებო, ასე მინდა გაცნობოთ ერთ-ერთი სპონსორზე. ჰელსტორი ქვია, მეგობრებო, ესე იგი, გადადით ლინკზე აღწერში იქნება. გამოიყენეთ ჩემი პრომო კოდი და 60 ცენტი დაგირჩევთ უფასოდ და შეგიძლიათ ვინც გემბლინგი იცით. ხო, უფასოდ ვითამაშებთ და მიიღებთ სკინსა. ვინც გემბლინგი იცით, შეგიძლიათ გამოიტანოთ სკინები, ან თუ ვინცით რა გემბლინგი და გამოგდით ხო ხდებით. მარტივად დიზიზე. და წარმატებები რა ყოველს და გამოიყენეთ კოდი საბექს არ დაგავიწეთ. რაცა, რისი ხმა აქ ა? ტკაცუნებს რაღაც. ხო, აი მაგა იგნერებს მისთვის.
აკა. Hello darkness my old friend. I've come to talk with you again. ხარი. ვა! ვაიმე! ხაჭო ვერ მოვიგე. აუ ჰოლი რატომ ეგონა? ჰოლი რატომ ეგონა? აუ ტიპს ეგ არ ვიცი, მარა დანეგა დანაგამისვა. ხო მოუწვი, დაიწყოდი და. ხო მოწვი? აი. მეც გავისტროლი. აი. ნაის. უკან. რატო უყურებ? ერთსაათი რატო უყურებ? მაუსი ხო გავწიე, რომ თავში დამემიზნა და რა მომივიდა, იცი? არეო. პატარაზე მიდევს ის და მაუსი ამივარდა იმაზე ზევით აწეულზე და აღარ გამოძრავთ. აუ, ბრატ, 1 საათი უყურებ და ამაზე უაზრო მომენტი სადმე. აუ, არო. რატომ იყავთ? იქ არის მაგვერ ერთკაცი. აუ, არა, ბრატ. 23 გავარტყი და ერთი იქ არის. მე მოსავლელია. უკან დაგადგა. არა, ანუ მაგრა ისვიან ხოლმე, კი USB-ს კი. ერთი გავარ, ერთი გაატაკე. დაგადგა. აჰა. წავით. შედაულო წამო. აჰა, ეს ახე, კრიკი, ახე შეაგდებ, ახე. შეხედე. ეს ნახე. რა გააკეთე? აუ დაუიწვი, ბრა, რა გააკეთა? მასე უკან დავადგები. აქ არის კაცი? ლოუა მე ეგ. გავარტყი და ეგ არის ლოუ? ა, ლოუ ოფი. არ გამოგივი. წამო, მომეხარი ხა, წავით მალე. შეა. მან დაიპირდაპირ მომეხარ. ვა, სად მოვიდა? აი. გავარტყი. ნაის. მაღლა არ, მაშა და. და. არა! აი. იდეო кай მოკალ, მეთქი. ა, შენ დანაზე გავშ, საღო. აუ, არა და რატო ვერ მოკალ დანაზე? სადა შენ რო დაგასავე იჯე. შენ რო მოკლეს წინაზე. ო. რევენჯი. ჰა? ო, ტიპი რა შეხრაკენებს იმ. ვინ? კომპიუტერი? კომპიუტერი. აბა რა გონია, ხა ეგეთ ვიდეო კარტას რომ დააყენეთ, ან ათლონი რო იქნება ძმაო. და დივიდან ჩართული როგორ. ხო. ვანო ის მოკი გავაზრო. გამარტყა ბიჭო. გადიყავ. აუ. მაჭამას აბა, შენც უნდა დაჭამოს სტადიაზე არა. ვო! ნახე, ვარ მოის მოუკი ვისწავლე, ნახე? ნახე, შეხედე. აი ეს მიდი ხარ, აი ეს პროსტა ისო. საღო? საღო, ბრატ. ნახე, ხა აკაუნტი. ვაუ. Very good player, man. Pro player. აჰა, ეს. დამ. მომიხარ ხა მალე. უკან ბიჭო. კიდე უკაი, აი კიდე უკაი, ბრატ. ეს რო დამენახავს, ხო? ხმა ვერ გაიგე? იმე ცანცარი. ვერა, გადავამდი, მალე ბოლო რაუნდია. ვერ წუდები. კიდე რა ვიყიდოთ? ამ ყველაფერ ვიყიდოთ. ყველაფერი ბოლო რაუნდი. ეხლა მოშე დები არ გააკეთებ, თორე ჩვენ. დები არ აი. აა, ერ გამოდი თავ ისა ჯეტიდან მომკლეს და. ო. არა, აქ არის. ვერაფერ გავარტყი. ჩუ.
აუ ბიჭო ორი ახოს არიან ძა სადიო დები ბრა არა მან მოკლა მე ერთმა შეგასა წამ უკინა დაადეკ შენ რა მიდი ო ვადგები ჩო ხო საუძელ რა ნაგრია საღო მოდიორ აი ეგრე დააფიქსე თორა გავაკეთე დაალაიქეთ ეს ვიდეო მეგობრებო გამოიწერეთ არხი არ დაგავიწერეთ ვისაც გემბლინგი გიყვართ არამე რომ გადახვიდეთ ჰელსტორზე და გამოიყვანეთ ჩემი პრომო კოდი და ასევე ბოლოს დათას ლინკი არხის ლინკი აღწერში იქნება და გადაეთ გამოიწერეთ და ას გამოიწერეთ ვავიყვანთ გათამაშოთ მოგიხოთ დრაგონებს გაგითამაშოთ და კარგად იყავით და გნახავთ შემდეგში ჩაუ ჩაუ